თაცმინდის რაიონის მაჟორიტარმა დეპუტატობის კანდიდატმა არჩილ გეგენევამ საკუთარი საარჩევნო შტაბის აქტივ სუმას პინზლა დაბა კიკეთის მახლობლად რესტორან მასპინძელოში, რომელიც გეგენევას ბიზნეს გაერთიანება ამ ჯგუფში შედის. ნაციონალური მოძრაობის წევრის წვეულება გვიან ღამემდე გაგრძელდა. იყვნენ თუ არა სტუმრებს შორის მართველი პარტიის მხარდამჭერები ამ კითხვის დასმის საშუალება მეცხრეხის გადამღებ ჯგუფს არჩილ გეგენევას პირადმა დასვა არ მისცა. თავად დეპუტატობის კანდიდატმა კი რესტორნის ტერიტორია სატელევიზიო კამერების გამოჩენისთანავე უკომენტარო დატოვა. სუფრის დარჩენილმა წევრებმა კი წვეულების მიზეზად მეგობრების შეკრება დაასახელეს. მე როგორც ჩავთვალე საჭიროდ მასპინძლობა არ შეგიძლია. არა, რა ქვა? რა, რა გადაღების უფლება? ქუჩაში რა გადავანდო? არა, არა, რა დიახ ჩვენი ტერიტორია? ქუჩაში ხო შეგიძლია? სახელმწიფო ტერიტორიაზე მდგომარეობა არ შეგიძლია. არ შეგიძლია. არა, რა ქვა? რა გადაღება? ველოდები გააცხადე. ვიკაცელოდი. ანუ არჩი. აი ვიდა ვკითხოთ თუ არ შეწუს თავგავანებს ერთი არის ხო მიქრას კაცი შე ატამერე სული ადარა სარკვიდოგა ეგეუბნე ადამიანი გამოიცა ჩავწერო რა ვიგე დიდი გელაპარაკი აი ჩავით ობიერ გასკია არა პრობლემაა შეთანხმების გარეშე გადაღებაში ვისთან შეთანხმების